დარჩება თუ არა თბილისში მიხეილ ლევანდოვსკის მემორიალური დაფა. წითელი არმიის სარდალს, რომელიც საქართველოს ოკუპაციაში მონაწილეობდა, ნიკოლაძის ქუჩაზე დაფა გაუხსნეს. რა გადაწყვეტილებას მიიღებს მერიის კულტურის საქალაქო სამსახური? მაესტროს რეპორტაჟის შემდეგ გადაწყვეტილების გადასინჯვა დაიწყო. ორად გაყოფილი აზრი: ქალაქის ხელმძღვანელობა, ისტორიკოსები და საზოგადოება. და ხდება თუ არა რუსი გენერლის უკანასკნელი მისამართი თბილისში? მაესტროელები დღეს 7:00-ზე.